ეხლა გეკადრება. ძალიან მომისმენ მანანა, ჩემო დაიგო. და ეხლა აი მართალი ჩემები. არ ხო არა აქვს არ ხუმრობ. აი მომისმინე, დედას გეპიძები გაგიჟინე, მე მაგასთან გაგიჟინე რაღაც იუმორი არა მაქვს. ხო აი როცა არ აქვს რატო უნდა შენ ყველას ვიცავ არ არც გაიგე. იცავს მეორე თანახა კაცი და იმას ამღელა კაცი ვარ გაიგე, დედას გეპიძები გაგიჟინე, შვილის ტოლა. მე ფეხებზე მკიდე. ხო არა შენ აი ეგ შეიძლება. ჯერ რომ აკადრებ გაგიჟინე მე ეგ არასაც ვეუბნები ხო რა რაძეა გახარ მეთქი ლოთი ხარ. არა ბიჭო შენ შეიძლება მოსულა რაღაცა. თქვენში მოსულა. ხო მაგრამ ხა უცებ ბრადია გადახდა მაგას ლოთი და ბასია კი ეგ მაგი არ უნდა ეთქოს მომიგე? ეს რა ამასთან არა არ უნდა ეთქო დედას. მაგი უნდა იმას უთხრათ რომ ხვალე გაგიჟინე ელდარას ელდარას არ უნდა უთხრათ თვითონ არა არა, არა. იმას უთხარით. აი მერე ელდარას არა, იმას არ ვეტყვი, არა. ელდარა საქონელია შეიძლება სიამოვნება მოუვიდეთ და როგორ საქონელი? არა, არა, უნდა ხვალე გაგიჟინე, უნდა დავატო ელდარა გაიგე და უნდა უთხრა. საქონელში არ. და უნდა ვაზეკინო რა. არ შეიძლება. უნდა ვაზეკინო რა. რაღაცა დათრო არა არა. ეს ცოდვაში გაგეცნებათ თქვენ. არა, შენ აი თქვენ იცი რა უნდა ვთქვათ, აი ჩემო დაო მე შენთან შუთ კაში არ ვარ და შენ მეორე ჯერ ეს არ მაქვს. ხო, არა, მე ჯობია რომ იმას უთხრათ. ელდარა ვაგრძელს კაცო შერია. ენის მიტანა და იმან შენი გულიზე ოჯახი აირიოს უკვე. აი ეხლა თქვენ ჯერად ძალიან ჩვენი მხრიდან არა. ეგ არის ჩვენი მხრიდან არა, ბარემ. განა ის გოგოა ცოდვა, შენი ცოდვა არის ადამიანისა, რომ მანანა, შენ ოჯახის ეხლა შენ როგორ მჯერა გაიგე მაშინ რას გავალებენ მე? არა, თქვენი და მეც იმიტომ არა, მე თემას ავხსნი, გაიგე შენა თუ არა? მე მაგიჟინე რას წელი არ გავაკეთებ. არა, კაი მე სხვის იმეჯავრება, სიტყვა პირნეულებას გაიგე შენა წინ დახვდება, გაიგე? ოჯახში, ოჯახში ხილებ და ოჯახში. ჩემი სიტყვა. გადაიღე რა გინდა შვილო, მააშორე რა. აღარ არის, არა, ფსიო, აღარ არის. კაცმა ქალს ხელი როგორ უნდა დაარტყას, ის ხელი ხო რა მოტყდეს რო და. რა აი მარჯვენა არა მაქვს. აი როგორ უნდა დაარტყას. აი იმ ნაზ არსებას ხელი როგორ უნდა დაარტყა, აი რაც არ უნდა გაკადრო. აა თუ დააშავა და თუ დააშავა მე აი ერთად ერთი როგორ უნდა დააშავა? მეორე შემოვცხებ აი ესე და ისეთი ცუდი ქალი არ არსებობს. როგორ ცუდი ქალი? ნუ არ არსებობს ცუდი. ქალი არსებობს კარგი და საუკეთესო. არსებობენ ცუდი კაცები. მაპა რათა როცა კაი კაცი ხარ, შენ გვერდში ყოველთვის საუკეთესო ქალია. ცუდი ქალი არ არსებობს. არსებობს ქალი კარგი და საუკეთესო. კარგად მომისმინე. არ ახსნი სწორად. ამას მე კი არ ვამბობ. ამ მე უნდა მეთქო რაღაცა. რა როგორ უთხრა, არ გაჩერდი. მე უნდა მეთქო რაღაცა, მაგრამ აი აი როგორც ღვინო არ არსებობს. ცუდი და ქალი არ არსებობს ცუდი. ღვინო და კარგი და საუკეთესო. ერთადერთი არ ეპატიება, მაპატია. აი ქალმა, აი თქვენმა მეუღლემ. მე გეკითხები, ერთი ის შეიძლება თქვენმა მეუღლემ როგორ უნდა დააშავოს? მოყოლაც კი არ შეიძლება. აი რა უნდა დააშავოს? წავიდეს თავის გზაზე. აი თქვენ რო კაი კაცი ხართ, ხო ქალმა რა უნდა დააშავოს თქვენს წინაშე? კაცმა რა უნდა დააშავოს? კაია, ქალმა რა უნდა დააშავოს მის წინაშე? კაი, კაცმა რა უნდა გაცემ პასუხი. ქალი ცხოვრებაში. ვაიმე ქალებთან არ ვერ აჯობებთ ქალებთან ქალს ხელი დაარტყით. აი იმ ქალთან როგორ უნდა იცხოვროთ? აი იქამდე როგორ უნდა მიგიყვანოთ ქალმა რომ ხელი დაარტყათ. რატო? როგორ არის კატეგორია? არის კატეგორია. არა, შეიძლება ხელს თუ დაარტყა იქ უკვე ღმერთმა დაიფარა. ყველაფერი, ხო? მომისმენ ელემენტარულის გეტყვი. რა უნდა დააშავოს? დამრიგო, მომისმინე ჩემო დაიკო. იქნებ დააშავოს. ღმერთმა დაიფაროს გაიგე და ქალმა ის მიშენია გააკეთოს, რომელიც გაიგე შენა ბოდიში არ შვილის. მაშინ უნდა ამოარტყო და გააგდო. კი არ უნდა ბოდიში უკაცრავად ერთი წამით აღარ უნდა იცხოვრო იმ ქალთან. თქვენი ხო დააყარეთ. ერთი მათქმი. თან წაყრია. ხო. მომისმინეთ ამრიგო. მე სხვა უნდა მეთქო. დედას გებიცები გაიგე. ქალი რო დააშავებს გაიგე. ქალმა თავად უნდა იგრძნოს გაიგე შენ რომ დავაშავე გაიგე შენ და მოდი ჩემო მეორე ნახევარო გაიგე შენ მე დავაშავე გაიგე შენ და ვერ გავაკეთე ის რამე. თუ იმან ის თავხედური დვიჟენია გააკეთა, რომელიც რომ სრულიად არ ეპატიება, ხელს კი არა, თავს მახსნი. თავს. უფლება არავის არ აქვს. ხო რა იცი? რის უფლება? რა იცი როგორ არა? რას არ აქვს? არა, აი ეგ რას უფლება არ აქვს? ეგ ცოდვა, ეგ ცოდვა. რა იცოდვა გოგო? ცოდვა. რა იცოდვა გოგო? გაქვს რა საქართველოს ისტორია. ხო, კი არა ბიჭო, კბილებში გადავაჟირ ხო? დადი. რას მელაპარაკები გოგო, რას მიხსნი ახლა? არა, რაზე ხო, აი იცი რას იძახის თამიკო, რატო ეხლა განა რა უნდა დააშავოს? ერთადერთი თუ ქალმა არ დააშავა სერიოზული, აი სერიოზული რა ქვია? მე რას ავხსნი პაპილო? კურდობა და ბოზობა. არა, სხვა. მე რას ავხსნი პაპილო? სხვა ახსნა. ეხლა თუ ენა ცოტა წამოგიტლიკინა ქალია რა გაუშვი და ერთ ყურს შავი მეორე და გაუშვი. გაუშვი მაშინ მე ბუჩქა ყოფილი პაპილო. ეს იცი როგორი ლექცია? ქალს უნდა ქონდეს თავის პოზიცია და კაცს თავის პოზიცია, ბიჭო. გაქვს რა საქართველოს ივანე, ენა არ უნდა გაატლიკინო. შენ როგორ არა. შენ როგორ შენ ჯიგარი კაცი ხარ ქალს ჯიგარი. ლაპარაკს. ნუ რას ჯიგარი. დაუშლი. ხმას ნერვებს რომ მოუშლი ყოველთვის გაიგე შენ ან დედას შაგაგინებს ან მამის ახლა. ან კიდე არა, მამის სახლი არა. ან ხელსაც თამა გაჩენ. აი რა იყო მე რა კოკი ყური დამღეცი. კუჭრამ როგორ უთხრა თამა. აი სხვა. თამა ხო, რო აი და რო ჩაირტა თითში გაიგე თამარი ეხლა კი იობ აიმათო. გაქვს რა საქართველოს ისტორია. არა. ეხა ეს ხო და ხასიათზე ვერ ახარცო რა ეხა დაუკარ მუსიკები. დაუკარი მოსურიო, თამაზა მოსული. ორი თამაზა და ორი გია. ორი გია. ორი ორი გია და ორი თამაზა. მოდი. პირდაპირ. თამრიკო გადღიგრძელე წერა. გადღიგრძელე? გუშინ ორი თამაზა ვიყავით, ორი გიო იყო, გაიგე და თამრიკო ერთმანეთს მე თანხმები ჩემს სიტყვებიდან მაგრამ გამომდინარე. აუცილებლად გეთანხმებით. აი კარგად მომისმინეთ რა. როცა კაცი სახლში თავის პოზიციაზე დგას, იქ არც დედა იქნება ცუდი და არც ცოლი. ამაში მეთანხმებით? კაცები. კი ბატონო. აი იცი რა, აი ხო. მე პირადად გეთანხმები. კი, კი. მე პირადად გეთანხმები. თამრიკო, მე ბოდიშს მოვიხდი გაიგე შენ სუფრასთან, ბოდიშს მოვიხდი თქვენთან, დედას გებიძები, ეხლა სასმელი უნდა მიგვერთვა გაიგე შენ და სადღეგრძელო და ერთ სიტყვას ვიტყვი. მე მეუღლე რომ მოვიყვანე. ეს თავში უნდა უთხრათ, აუხსნათ. ბატონო, კი, სრულიად. თქვენ უკვე გაიგე შენა ჩემ გონებაში ხართ რა. დედას გებიძები რა და ჩემ პროფში სწავლობ. ხო და სადა პროფში? ხო. მე რომ მივედი რომ მოვიკაცე, გაიგე, მოტყუებით წავიყვანე. შენ რაღაცები მიხვდა. და მე რა ვიცი. რა ვიცი და იარაღი მქონდა. მე მიღე გამოტყვე იყო რა ეს. ხო რა ეგრე იყო. ბლატაობაში არ ჩამომართოთ რა. არა, არა. ერთ წამით უნდა. იქიდან რა აი მინდოდა. ქალს თუ სადავე მიუშვით, ის ყველაფრის მკადრებელია. აი თუ აი როგორი ნამუსიანიც არ უნდა იყოს, შეიძლება ძალიან ისეთი დიდი, მაგრამ სადავეს თუ მიუშვებ, ყველა თავისას გააჭენებ. აუ მე აქ თავიდან თავში უნდა გააფრთხილო, რომ ეს არ უნდა მოხდეს. ჯიგარი ხარ. ეს. თავიდანვე. მე რომ მოვიყვანე დედას გებიცები. იქ არც დედა იტყვის არაფერს, ვეღარც ცოლი ვეღარ იტყვის არაფერს. დედა ჩემი იყო, მამა ჩემი იყო, ბაბუა ჩემი იყო, გაიგე და რომ მოვიყვანე ხო? უთხარი რა. თამადა? შენ დაძმობას ვიცავარ, დედას გებიცები გაიგე და მე ვუთხარი ეს არის ჩემი მეუღლე. უთხარი აბა. გიას რამეს გააგდე რა საქართველოს ეხლავე. ლაპარაკობ. ხო ეს არის ჩემი მეუღლე თქო, გამიგე? 12 წლის მერე გაჩენება ხო ამჭრი. აი ეგ რო დავინახო. რომ ვინმე გაიგე შენა შუბლს შეკრული ვინმე დაგინახოთ, არ მაინტერესებს ვინ ხართ მართალი, ვინ ხართ მტკუვანი. აი, ყველაზე მაგარია. გამიგე? ვაფშე არ მაინტერესებს, მე ვუთხარი ბოდიში ამ სიტყვას და მეთქი დედა თქო, გამიგე? ხო ხვდები რა, არ ვაკონკრეტებ რა. სიღორას ვიცავარ. საჭირო არ არის, ვიცი ხო. გააგდე რა საქართველოს ისტორია. დღეს აი დღეს დღეობით არა რა ისა ბაბუ. 33 წელიწადი არის ჩემ მეუღლე არის გაიგე? დედას გებიცები გაიგე და დედა ჩემსა და იმას გაიგე, ის არ უთქვია დაგზიხარ და ცოტა მიიწიე იქითა. ეგრე უნდა მაგის უფლება ვარიანტი არ არის. არ არსებობს. რა? იმას ხო კბილებში გადავაჭრი თავს, გაგანაკისრებ, კბილებზე გადავაჭრი თავს. გააგდე რა საქართველოს ისტორია. ხო, გამარჯობა. პაპილო. ხო, პაპილო. ჩემო კარგებო. ჩვენ ეხლა თამრიკო დაავლოცეთ წეღან გამიგე? რას არჩევ მოითო? ერთ სადღერძელოს ვიტყვი, ჩემო კარგებო.